საღამომშვიდობისა, დავით, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოახერხეთ და ხართ ჩვენი გაცემის სტუმარი. საღამომშვიდობის, მეც მიხარია, რომ ვარ დღეს თქვენი გაცემის სტუმარი. დავით, ვაგრძელებთ დღევანდელი დღის შესახებ საუბარს და საინ მეორე მსოფლიო ომთან დაკავშირებით სხვადასხვა მითი შეიძლება იყოს გავრცელებული და ერთ-ერთი არის ის, რომ პოსტსაბჭოთა სივრცეში არის ის, რომ საბჭოთა კავშირმა მარტომ შეაჩერა ნაცისტური გერმანია. სინამდვილეში საინტერესოა, როგორ მიმდინარეობდა საომარი პროცესები და რატომ ამ მსგავსი ფორმულირება არასწორი. პირველ რიგში, დიახ, ეს მითი ნამდვილად არსებობს საბჭოთა კავშირში, არსებობდა საბჭოთა კავშირში და სამწუხაროდ ეს მითი დღემდე აგრძელებს არსებობას პოსტსაბჭოთა სივრცეშიც, რადგან ამ მითის არსებობას ხელს უწყობენ გარკვეული ძალები, განსაკუთრებით რუსეთის ფედერაცია, რომელიც დღეისაც ვთქვათ ორიენტირებული იყო მთლიანად მთელი ეს 9 მაისის სამხედრო აღლუმი იმაზე, რომ სწორედ რუსმა ერმა და რუსმა ხალხმა საბჭოთა კავშირის ქვეშ შეაჩერა ფაშისტური გერმანიის აგრესია. თუმცა ფაქტია, რომ ეს რეალურად ასე არ არის, იმიტომ რომ ყველამ ვიცით, რომ მეორე მსოფლიო ომი და დიდი სამამულო ომი, როგორც საბჭოთა კავშირი ამას უწოდებდა და ჩვენც ამას ასე უწოდებთ, ერთმანეთისგან განსხვავებულ თარიღებში დაიწყო, ანუ 1939 წელი და 1941 წელი აბსოლუტურად განსხვავებული თარიღებია. შესაბამისად, საუბარი იმაზე, რომ მარტო საბჭოთა კავშირმა მოახერხა შეჩერება, თქვა, ჰიტლერის გერმანიის, არის ცალსახად საუბარი იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ გაეშვა ხაზი რაღაცა რუსეთის ფედერაციის, როგორც საბჭოთა კავშირის სამართალმემკვიდრის ძლევამოსილებას. ეს არის მთავარი მოტივაცია, რომელიც ხელს უწყობს ამის არსებობას პოსტსაბჭოთა სივრცეში. ამის დამკვიდრებაში ბუნებრივია დიდი წვლილი თამაშა თავად საბჭოთა კავშირმა, რადგან რთული იყო ეხლა საკუთარი მოსახლეობისთვის იმის ახსნა, რომ რეალურად აქ საქმე, ან საბჭოთა კავშირი მარტო ალბათ ვერ გაომკლავდებოდა იმ აგრესიას, რომელიც მომდინარეობდა თქვათ მაშინდელი გერმანიის მხრიდან, და ამაში დიდი წვლილი რა თქმა უნდა ითამაშეს მოკავშირეებმა, ნუ ამერიკის შეერთებული შტატებისა და დიდი ბრიტანეთის კუთხით, თუმცა ანუ სახით, თუმცა ცალსახად ეხა ამაზე საუბარი იქნებოდა საბჭოთა რეჟიმისთვის ძალიან რთული, რადგან ნუ ბუნებრივია გვესმის, რომ შემდეგ ეს ყველაფერი გადაიზარდა, ანუ მას შემდეგაც გერმანია დამარცხდა, ანუ ჰიტლერი დამარცხდა, ცალსახად წარმოიშვა ეს რაღაცა დაპირისპირება ორ ბანაკს შორის, სოციალისტურ ბანაკს. დიახ, დავით, საინტერესოა ისიც. დიახ, საინტერესოა, რუსეთის ფედერაციისთვის 9 მაისი პროპაგანდის გავრცელების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თარიღია და შეიძლება ითქვას ამ თელ პროპაგანდისტულ მანქანებს მთელი სიმძლავრით ამუშავებს, სხვადასხვა ინტერნეტ გამომცემლობის, გაზეთების საშუალებით ხდება აი ამ თარიღის ისეთი ინტერპრეტირებით გავრცელება, რაც რუსეთს ხელს უთმობს. საინტერესოა, ვისაუბროთ რა საშუალებებით ცდილობს რომ სტალინის კულტის გააქტიურებას, ესე ამი ასეთაც მოიხსენიებდი ამ ამბავს, რუსეთი რა საშუალებები არსებობს და რა გზებით სურს რომ მოქალაქეების ცნობიერებაზე მნიშვნელოვანი მისთვის სასურველი გავლენა მოახდინოს. დიახ, ეს გზები მრავალფეროვანია. პირველი გზა ალბათ არის სწორედ რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტი, რომლის გამოსვლა დღეს 9 მაისს იყო თავსახად ორიენტირებული მარტივად როგორც უშმენდი გამოსვლას და საბჭოთა კავშირი რუსეთის პრეზიდენტს არ უხსენებია საერთოდ, როგორც 9 მაისის შემოქმედი. იგი საუბრობდა რუსეთზე, რომელმაც დაამარცხა ბოროტების იმპერია. აი ასე აღნიშნა მან, ანუ არა საბჭოთა კავშირმა და მოძმე რესპუბლიკებმა, არამედ ირმა, რომელსაც იგი სახელს არ აღქმნობდა და შემდეგ იმეორებდა, ძალიან ბევრჯერ გაიმეორა, რომ სწორედ რუსეთი არის ამ დღის შემოქმედი. მათ შორის ყველაზე საინტერესო იყო ის, რომ როცა იგი საუბრობდა მაგალითად კიევზე, მან ახსენა, რომ კიევი როგორც ძველი რუსეთის დედაქალაქი გახდა ჰიტლერის შეტევის ობიექტი, რაც ძალიან საინტერესო იყო. ზოგადად, ანუ აი ამ დონიდან, ანუ საპრეზიდენტო დონიდან დაწყებული ამ დასრულებული სოციალური ქსელებით ყველა ინსტრუმენტს იყენებს რუსეთი იმისათვის, რომ გვაჩვენოს, რომ თანამედროვე რუსეთი არის სწორედ ის სახელმწიფო, რომელშიც ცხოვრობდნენ დაახლოებით 20-25 წლის წინ ადამიანები და რომელიც აი 60 წლის განმავლობაში რაღაცა ძარცემდა, შიშის ძარცემდა დანარჩენ მსოფლიოს. სტალინის კულტის აღორძინებაც სწორედ ანუ ამის ამ ქვეტექსტით მიმდინარეობს დღეისათვის რუსეთის ფედერაციაში, რადგან საჭიროა არსებობდეს ვიღაც ვის იდეალებსაც და მაგალითებსაც მიბაძავს თანამედროვე რუსეთის ხელისუფალი. სხვა შორის ერთი დეტალი აღსანიშნავი, დღეს თუ უყურებდით 9 მაისის აღლუმს, ნახავდით, რომ აბსოლუტურად შეცვლილი იყო, აბსოლუტურად დანო მოტივი იყო იგივე დარჩენი, თუმცა როცა რუსეთის პრეზიდენტი იწყებს ხოლმე საუბარს, მას წინ ახლავს რაღაც მუსიკალური, ისე რა ქვია, შესავალი,
ნიშნად იმისა, რომ რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტი ლაპარაკობს, მიმართავს ხალხთან. ეს შესავალი დღეს იყო ოდნავ შეცვლილი და უფრო მეტად გავდა რაღაცა იმპერიის მუსიკას, ანუ თუ ადრე ეს მუსიკა იყო რაღაცა ისეთი ცოტათი უფრო სუბუქი და ის ინერული მსუბუქი მარტივად რომ ვთქვა, დიახ, დღეს მივიღეთ რაღაცა ძიმე გაორკესტრებული მუსიკა, რომელიც ცალსახად ხაზს უსვამდა იმას, რომ ადამიანი რომელიც საუბრობს არის არა მხოლოდ რაღაცა პრეზიდენტი, არამედ მყრობელი იმ იმპერიისა, რომელშიც იგი დღეს გამოდის და რომელშიც იგი მიმართავს ხალხს. დავით, რუსულ პროპაგანდაზე საუბრის დროს მნიშვნელოვანია ვახსენოთ და აღნიშნოთ უკტავი პავლუკის მსროლობა, რომელიც დღეს საქართველოს რამდენიმე ქალაქში მოეწყო. თქვენ შეფასებით, რა კონკრეტულ მიზნებს შეიძლება ემსახურებოდეს მსგავსი მსროლობები, თანაც უკვე დღეს ჩატარდა საქართველოს ხუთ ქალაქში? და ვისი ფულით ფინანსდება, ესეც საინტერესოა ძალიან. ვისი დაფინანსებით? დაფინანსებით დავიწყოთ, როგორც ამ აქციის ერთ-ერთმა ორგანიზატორმა დღეს განაცხადა და გუშინაც ამბობდა იგი ამას, რომ სამწუხაროდ არავის დაფინანსება არ აგვაქვს, თუმცა რთულია 21 საუკუნეში დაფინანსების გარეშე მოახერხოთ რაღაც ტიპის აქტივიზმის დაგეგმა, განსაკუთრებით მაშინ, როცა ამას ჭირდება რაღაცა მაღალი პოლიგრაფიული უზრუნველყოფა, ვთქვათ, და პლაკატების და ტრანსპარანტების დაბეჭდვა, ხო? ფინანსები ცალსახაა, რომ მოდის რუსეთის ფედერაციისაგან, ამაზე თავისუფლად შეიძლება საუბარი, რადგან რუსეთის ფედერაციაც არ მალავს ამას. იგი ამბობს, რომ ყველგან სადაც ეს უკდავი პოლკის აქციები იმართება, დღეს ამას აღნიშნავდნენ აღლუმზეც და აღნიშნავდა რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტიც, რომ სწორედ ეს უკდავი პოლკი არის ის, რაც თანამედროვე ნარატივია და 9 მაისის დავიწყების საშუალებას არ მისცემს მოძმე რესპუბლიკებს, როგორც მანახსენა, და ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი რუსული პროპაგანდისა, განსაკუთრებით 9 მაისის გამარჯვებასთან დაკავშირებული პროპაგანდისა, რომ ეს არის სწორედ რუსული გამარჯვება. და იგი ამბობდა, რომ ყველგან სადაც, ანუ მან ბატონო პრეზიდენტმა რუსეთის ფედერაციისა ბრძანა ეგეთი რამ, რომ სადაც აი ეს რუსული პოლკი, უფრო სწორედ უკდავი პოლკი აქციები ტარდება, ეს არის ადგილები, სადაც ახსოვთ ჩვენი დიდი და დიადი გამარჯვება, ესეთი ფაზა. დიახ, დავით, აუცილებლად უნდა კითხოთ შემდეგიც, რამდენად მნიშვნელოვანია ფაშიზმზე გამარჯვების თარიღი და რამდენიმე დღეა სოციალური სივრცე ჩვენ როდესაც ვაკურდებით, აი ორბანაკაჩე გაიყო ფაქტობრივად ერთ-ერთი ევროპულ თარიღს მეგულისხმობ, რვა ევროპულ პრაქტიკას 8 მაისზე საუბრობენ და არის მეორე ნაწილი, რომელიც 9 მაისს მიიჩნევს, აი ამ დღის აღნიშვნას. ჩვენ რომელი თარიღი, ჩვენთვის რომელი თარიღი უნდა იყოს ამ შემთხვევაში უპირველესი? თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორია თქვენი შეხედულება ამ საკითხთან დაკავშირებით? ბატონმა დავით ჯიშკარიანმა გვითხრა, რომ თავის თარიღს არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, თავარია ის შინაარსი გავიაზროთ, რაც აი ეს თარიღი და ეს პერიოდი მოიცავს. თქვენას ფიქრობთ, გვაინტერესებს თქვენი აზრი, ძალიან მნიშვნელოვანია. აქ მე თავსახათო ემხრობი ბატონ დავით ჯიშკარიანის პოზიციას, უსმენდი მე დავითს და ამან აბსოლუტურად სწორად აღნიშნა ის, რომ ეს არის დღე, რომელსაც ძალიან სათუთად და რაღაცა აი ეს მოწიწებით ელოდებიან ადამიანები, რომლებიც უშუალოდ იყვნენ ამ დღის შემოქმედები, და მათ გამარჯვება აღნიშნეს 9 მაისს ამ ქვეყანაში, რომელშიც ჩვენ დღეს ვიმყოფებით. ეს გამარჯვება აღნიშნეს 9 მაისს, შეიძლება ოდესღაც ჩვენ ვთქვათ, რომ ვთქვათ, მერთმა დიდხანს საცოცხლოს, ხო, ყველა ადამიანი, თუმცა შეიძლება დადგეს ოდესმე ვითარება, როცა საქართველოს და ამ ქვეყნის მოქალაქეებმა და შეიძლება რუსეთის ფედერაციამაც თქვა, რომ რაღაც ერთიან თარიღზე უნდა შევთანხმდეთ, თქვა 8 მაისი იქნება ეს 9 მაისი, თუმცა მე ვფიქრობ, რომ დღეისათვის ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ კარგად გავიაზროთ ამ დღის არსი, გავიაზროთ ის მსხვერპლი, რომელიც ადამიანებმა გაიღეს და ამ ქვეყნის მოქალაქეებმა. მაშინ ბუნებრივია საქართველო იყო საბჭოთა იმპერიის ნაწილი, თუმცა დღეს დამოუკიდებელი სახელმწიფო არის და ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები არიან სწორედ ის ადამიანები, რომლებიც ამ დღის უშუალო შემოქმედნი იყვნენ, ხო? ამიტომ ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის არის ის, რომ ჩვენ ამ ადამიანებს არ ვატკინოთ გული, არ დავწუწოთ გული და ამ ადამიანებისთვის მნიშვნელოვანი დღე აღნიშნოთ ისე, როგორც ამ ადამიანებს შეფერით, არა ისე, როგორც ესურს რუსეთის ფედერაციას, არამედ ისე, როგორც ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები იმსახურებენ, რომლებიც იყვნენ, ნამდვილად იყვნენ 9 მაისის შემოქმედები მაშინ, ანუ 45 წელს. და დავით, ბოლო კითხვით მოგმართავთ ტერმინების შესახებაც, რო ვისაუბროთ, მაგალითად როგორცა სამამულო ომი, ასეთ ტერმინებს ხშირად ძალიან ძლიერი გავლენა შეიძლება ქონდეს ჩვენ მოქალაქეებზე. თქვენი აზრით, რა დატვირთვა აქვს ამ ტერმინს დღესდღეობით და რა გავლენა შეიძლება ქონდეს მოქალაქეების ცნობიერებაზე ისევ და ისევ ამ ტერმინს?
იახ, ტერმინი სამამულო ომი, ნუ ვიცით რო ეს არის. საბჭოთა იმპერიის მიერ დამკვიდრებული ტერმინი, რადგან საბჭოთა იმპერია მიიჩნევდა, რომ 1941 წელს დაიწყო მისთვის მეორე მსოფლიო ომი და იგი მას ამ ომს უწოდებს სამამულო ომს დღემდე რუსეთის ფედერაციის სახით, რა თქმა უნდა. მე ვფიქრობ, რომ ეს ომი ანუ სამამულოზე უფრო მეტად იყო ომი ბოროტებასთან და იყო ომი თავისუფლებისათვის, რადგან ამ ომში ერთ მხარეს იდგა აბსოლუტური ბოროტება და მეორე მხარეს იდგა არამხოლოდ საბჭოთა კავშირი, არამედ თავისუფალი სამყარო, ვთქვათ, ამერიკის შეერთებული შტატების და ბრიტანეთის სახით. ამიტომ ამ ტერმინით რაღაცა მხოლოდ აი ესე დავიწროება, რომ ეს იყო ომი მამულებისთვის, მიწებისთვის და სამამულო ომი იყო ის 1939 წლიდან 45 წლის ჩათვლით მიმდინარეობდა. მე ვფიქრობ, რომ უბრალოდ დაკნინება არის იმ ადამიანთა ღვაწლის, რომელმაც მონაწილეობა მიიღო ამ ომში და მოიპოვა გამარჯვება. მე ვფიქრობ, რომ ეს ტერმინი არის წმინდა რუსული ნარატივი იმის საჩვენებლად, რომ მათ ეცილებოდნენ იმპერიის ტერიტორიას და იმპერიის მამულებს, და რეალურად ტერმინი სამამულო ომი ჩემი აზრით არ უნდა იქნას გამოყენებული ამ კონკრეტულ შემთხვევასთან დაკავშირებით, მიუხედავად იმისა, რომ საბჭოთა იმპერია 41 წელს ჩაერთო ომში, ქართველები ძალიან მნიშვნელოვანი შემოქმედები არიან აი ამ გამარჯვებისა და არ უნდა შემოვიფარგლოთ მხოლოდ საბჭოთა წარსულს და უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ ჩვენ სამამულო ომში არ ვიყავით ჩართულები, ჩვენ ვიყავით ჩართულები მეორე მსოფლიო ომში და ვიყავით ამ ომში გამარჯვებისათვის. რომელსაც მსოფლიო მნიშვნელობა, მსოფლიო მასშტაბის მნიშვნელობა ჰქონდა. დავით, იახ, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოახერხეთ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი.